Life Production-ი და Rustavi 2 წარმოგიდგენთ. გრძელდება გუნდების ცხოვრება სოფელ ქედლებში. ოთხივე გუნდმა მოძებნა ოჯახი, სადაც ღამეს გაათევენ. მონაწილეები შეძლების დაგვარად ეხმარებიან მასპინძლებს და ცდილობენ ღირსეულად მოიპოვონ ჯამის უფლება. სუდათ. რა გჭირს? ამ ჩარწყელობებში მიხედით. მაჟრიალებს ძალიან, ძალიან მაჟრიალებს, მუცელი მივლის, კეთყვი ყელი მткиვა და გული მერევა, რაც თავარი ყოველზე ძალიან. გული გერევა? ხო. აღებინე? აა. დამახანაც კიდე. გუშინ მერევა და მე გადამეარა. აი როგორ შეგძნება მაქვს რომ რაღაცა სუნებზე მერევა, რეზინის სუნზე. შენ გუშინ დღეში რაღაც ჭამე მგონი. ნუ გიორგი ამტკიცებ სოკოს ბრალი არისო, მაგრამ თვითონ მითხრა რომ რაც ხეზე იზრდება, ის იჭმევაო. მოდი ესე გავაკეთოთ. ამოდი მანქანაში. ხო. გადასმოს გავიკეთოთ. აი ეს ნოსაგისტიში. ხო. უნახეთ მე რა. გადასხმას უკეთ ხო? ეს თუ არ მოეწონა, ხე დიდათ არ მაინტერესებს. მე უნდა დაგლოცოთ სტუმრები, მოგძანდით, ოჯახი შეაფასეთ, დიდი მოლობა უნდა მოგიხადოთ, ეს ჩვენ მაგარციანი რაიონში მცხოვრები ხალხი ყველა სტუმარები, ყველა სტუმარი ფიქსაი და დაგლოცოთ ის უკვე. გაგიმარჯოთ, გაგაცნობთ. მადლო, ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. სტუმრობა ისა და ყოველთვის. გაგიმარჯოთ. დაიღია, გაგიმარჯოთ. დაგლოცოთ ის უკვე. დიეტური არაფერი გაქვს. დიეტური ჯერ და არაფერი არ აქვს. დიეტური კაკოფეს გულიცა სხვა. ხო, აი გარდაფერული. გარდაფერი გაქვს. ადობა. და ეს რა არის? კვერცხები ამაში? ეს ცხიმიზა და ერბოა? აჰა. აი? ჭარმოჯახები რა შემოხედით და დავლიოთ და აი. კი. გაგიმარჯოთ. ჩვენ გაგიმარჯოთ. დიდი მადლობა ამ ყურადღებისთვის და სიტყვისთვის და იმისთვის, რომ გვერდში დაგიმარჯოთ. ამალი მწარეა. ამალი მწარეა. ვაი, ვითან ცივ. წყალსაც ძალიან ცოტა ზღებულობენ. გადაციებულები არიან. საერთოდ ორივენი და რამოდენიმე ჩვენი მოთამაში. დასუსტებული ორგანიზმი აქვს და ახლა ეს გადასხმა დაუყენეთ და ნახოთ, ცოტას მოაძლიერებს, დეზინტოქსიკაციასაც გააკეთებს, თუ კი რაიმე მოწამლა და დავაგურდები დინამიკაში როგორ იქნება. შეიძლება კიდევ დაჭერდეთ გარკვეული სახის მკურნალობა. ნახოთ, დაველოდოთ. გავშიშოთ ცოტა ხსნარი. მე ახლიდან არ ამომაწროთ ჩამარჯოთ რენი ხო? დღეს ისევ რომ დამეწყო, მივხვდი რომ უკვე ვეღარ მივდიოდი. მართლა ვეღარ მივდიოდი. თან გიორგის არ ვეუბნებოდი რომ ეგრეთ სულად ვიყავ, იმიტომ რომ ის მაინც ნერვიულობს თავის მხრიდან. და გრძნობდი აქ რომ მოვედით, რომ აი გული მიმდიოდა, მე რა ცოტა გავერთე იმ ლობიოს გარშევაში. მაგრამ მაინც რაღაც ვერ ვარ კარგად. ლა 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 და არ ეჩქარება თავის საყვარლებებიასთან გიზმის და მიასწროს აზის ღარმამ გელმა და აკაკუნებს ბებიასთან. ტუკ ტუკ ტუკ. ტუკ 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 ბებიამ. ვინ არის? გელმას დაიწვევა ხმა და თქვა: მე ვარ წითელ ქუდა ვარ, გესმის რას აზის ღარმგელია? ნინი. ის არ გამოვიდა კალპატორი რაიმე სტურებოდა. ხო და მე ძახა სპეკულირებ ჩემი სახელით. დიდი მადლობა. გამრავლდით, აშენდით, რა ვიცით, რაც კარგი ამ ცხოვრებაში ყველაფერი თქვენსკენ ყოფილი იყოს და ამ ხარში ბევრი და ბევრი ტურისტი ჩამოსულიყოს. ალბათ. აი, ახო კაი ცხოვრება ნაკა. შეშენ. აა. აი, ეს დღეები მარტო ამას არ ვიყავი, შემჭამა გამიგვიყავთ ისურა. როგორი უნდა მოსახარ მაინც რა. წარმოუდგენელი უნდა მოსახარ. თქვენ გაიხარეთ რა, თავი ვიზენი ადამიანი. აუ ეს მინდა რომ წვენიც მოვა. მე თქვენ მიიყურე. არა მომეს. ეს მარინის ვენია, ხერა მაგარი. ჩემ გაკეთებულა. ნუ ყადამის ხერა. წვენი?
წვენიც და ეშიც. წვენს დაგისხამდა არაფი, ახლა რა გინდა ამდენი არაფი, არაფი წვენ. ვინ ვისელა ეუნები შენ, მე არ მინდა არაფი, შენ გინდა ხო ეთყობა? მე მინდა, რომ აგზელებ ამ ხარტებს შესანიშნავად. ხო და ნიკა, მომისმე ერთი. ფერჩები აქ. მე მგონი სანამ შენ ეს დაცალე ერთი, კი არა და უკვე ორი. კარავე გაგეშალა ჯობდა რა. დამაცალე რა ცოტა წარმანებს ან შეუშო ხიოა რა შეფის რა ნუ ხო არ ძანებ ურკინო ხო არ მაგრამ რა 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 მე ვიცი რომ ეს ადამიანი ხო შევჭამო ცოტა წავალ ვი გავშილე რა შეფარა ნუ შეიძლება ერთი ორი ჩიკა დაბედია რა კი ბუზო კი ბუზო რა ნორუშკინა ძალიან კაი ადამიანი სხვათაშორის რო დავინახე ზოში რო შემოვიდა სიზმარში მეგონა ჩემი თავი თავისუფალი ქალბატონია ბრძანდება და მართლა დავლოცავდი და უსურვებდი კარგად ყოფნას და ჯანმრთელობას და ოჯახში შვილების ერთად რა ვიცი და კარგს და კარგს ბედური ნახოთ ერთებული რაღაცებს ცოცხალი? აა მაგარია. მოვა. იმუშავე. ის მე ჩემი გაჩერდა და მე იმას დაჩეხა და შენ. აა შირიმს დაჩეხა. მე ვერ მეორეს დაჩერდა. ხუშია. თეორი თარჩა. ჩვენ გაიცერნო ბუნება დაათვარიელო სახლი დაალაგოს მე სპეციალურად გავაკეთე. ის მე ჩემი გასარჩევია. ესე არ გავაკეთე. მე გავარჩევი მას მე. ღამე ჩაუშდები და მე. გერგი, წავიდე გავაგზავნე. წავიდე, მე გამომიარე რა. მახლა გამომიარე რა მე. სიმჩნე მაშინ ურჩევი მე, სა. ამასობაში გალბატონი ინგულის დაცთა ერთი საინტერესო რამე, რო ვკითხე რომ სად მუშაობთ, გომეთხრა თეატრშიო. და ეს ძალიან რაღაც მოულოდნელი იყო ჩვენთვის. და მე კიდე თქვა უფრო საინტერესო რაღაცა, რომ სახიობები ვიყავი 4 წელიო. როდესაც ჩვენი რეჟისორი ბატონ როინიც ურბანიძეა, აკაური დაბის თეატრის ეგე რეჟისორი, ის ამბობს ხშირად, რომ თამამ როდესაც სპექტაკლზე მუშაობის დროს ამბობს ხშირად, რომ უნდა ვიყოთ ჩვენ ყუდრო, მსახიობებს გეუბნება, რომ უნდა ვიყოთ ყუდრო, რამეთუ ყუდრო არ თამაშობს. არ ვიცი რამდენად თამაშობს თუ არ თამაშობს ეს დადგმებში და გადაღებებში, მაგრამ ამბობს ასე. ხო, ძალიან კომპლიმენტია, ეს ძალიან გამეხარდა. რა თქმა უნდა, თამაშობ და უნდა ფორმაგაცია მომნებს, რომ ალბათ რეჟისორი მაგას გეუბნება, რომ გონია რომ არ თამაშობ. ანუ ეს თქვენი თეატრი ხულოში არის? ეხა ფუნქციონირებს? ეხა ფუნქციონირებს, დღეს რემონტშია ახლა, მაგრამ მაინც მუშაობენ სპექტაკლზე, სპექტაკლებზე. ხალათი ვედრო. ეს აკეთებ და გამოვწი ახლა როგორ? დაიხჩო. მაგარ შარში ვარ. გაიცე და ეს თავი უნდა ჩავსო ხალათი. ან კალის და კაცის ფუნქციები ავიღენ უკვე სიცხე აქ. აშკარად ცოდოა იმისთვის რომ გარეთ იყოს. შევეცდები მოუწოდო და მე გავშლი კაროს. კაცი ფეხი უკან. ეს ფეხი როგორ გავაწევიო? ფეხს გამიკრავს, ხო ეს ახლა. ფეხს არ გამიკრავს. ესე დავდო ძირს. ვა. აი ბევრი თბილია. აკაია. გაყინულზე. არ არის რთული ესე. ხო? არის გასმას მოსასწრებია. აშშები. ეგ არის, დაიცალა. შეულია იძინოს შვიდად. მე შემელია უძინოში და წავდი. გამშალო კარავე. გამარჯობა როინი. როგორ ძანდები? თუ იცი ჩემთან სტუმრად ვინაა ეხლა? ეხლა თუ იცი ვინაა სტუმრად ჩემთან? ვინაა და მყუდრო? გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ძანდებით? მადლობა ესეთი სიტყვისთვის და მადლიერი ვარ თქვენი. აა, მადლობა დიდი მადლობა თუ თქვენთანო. აა, დაასრულეთ განავალეთ თავს, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ვეცდები. როგორც სახელმწიფო
ვიცნობით, როგორც თქვა თამაშის მანერით, ხასიათით, ფორმებით და ფანტაზიით ძალიან საინტერესოა. ძალიან დიდი მადლობა. კარგად სვამდით. კარგი, კარგად. აბა გამომძელებ ჩამოსვას. მეგნიერი ვარ. ოდრათი ვიდაგოს. ვიცნო. აი უბრალოდ არ ვიცი. ყოველთვის გიყურებდი ძალიან გიждები რა. აი თაგო თქვენ უკვე გაქვთ იმის შანსი, რომ თქვენც გახდეთ დიდები. აქამდე კი იყავით, მაგრამ ეს ფაქტი არ ჩანდა. ნუ ხა მე ვიცი, მე ვიბენდა ბოდიში რა. კი, მაგრამ ყუდროს გვერდის რო ხართ, ეს უკვე მე ამაყი ვარ ამით, რომ ყუდროს გვერდი ვარ. ანუ უზ აღარ დავალებინო და ჯობია ჩუმაძეოს. გიტოვებ დიასახლის და მოგეხმარებათ ყველაფერში. დიდი მადლობა. შენაც ეკეთებ ეს დაშილია თუ? არა, რა. მე ხარია. არა, მოგეხმარება და მინდა რომ აქტიური იყოს. მე ანუშკა და ხანაუ ხამებს ვერჯერ ფიქრებში ნათენებს სიზმრების ფერად კონაში თვარის მოპარულ გოცნაში მე ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა პირიქით, დიდი და ძალიან დიდი მადლობა წავედით კარავში თქვენი მოგზაურობისათვის დავიცი ღამის გაგატივეთ თქვენი პროექტი საგრძნობა გორძე რა დავიცი ალო კარავიო ნიკა თქო პადიჟებ ნიკა სად არის შენ ჩანთა შენ სადაბანაო მე გავშალე და ჩემი კარავი და ჩემი და ჩემი ჩანთა რა წარწერია აო მოდი და ისო წამოვიწა წარწერ და ხომთვის მოწობა მოხდი. რას მეკითხე მოვედი ფიზიკურად თუ მოვედი ხოლმე? შესაძლებელია. მაშინიდან კედლები ჩემში მოდის ეგრევე. მერე გემრიელი იყო საჭმელი. ო და შენ რო ჭამდი? მე აგერ ფშრომობდი. ნუ კაი დაი ჩვენ არ ჭამდი და რასახულებ ხა. კაი რა. ჭუბათა წმარა. დავედი მე. გეხოთები რა იქნებ ზასტაში წყალი აიღო რა. შენს დაგჭირდება. არა დაგჭირდება ბახმელიაზე იქნება. კი. ნიკა წყალი მოიტანე. ჟანდენი დღეა მიხდი რა სათბურის ტიპი ვარ მეგონი რა მაინც იტრო რთულია ასე რთულია ჩამოდით შეშა დავჭი ხელ გუკი რაღაც ყველაფერი გიგინდა ნუკი მაგა რაღაცები შენ რა გააკეთე რა გეხება გაუკეთეს გადასხმა აი ესეთ პოზიციაში ყდებოდა და გიორგი გააკეთე გიორგი პახაობდა აკრო ახლა როგორ ვიქნები ცე დარწმუნებული ვარ 100% თბილისში ჩავლაკენ 1-2 თვე ნერვები არაფერს არ ამეშლება ამას მეორებს ყოველდღე ყოველდღე მეორე და გავიმეორე ყოველდღე დღეში 8 ჯერ იმიტომ რომ მართლა რა დავწნარდი უფრო ისე რა ხვდები რომ ჩემ თავზე ვარ თავიდან ბოლომდე დამოკიდებული და ჩემ ძმაკაცზე ამაზე და ნუ აი ეს როკოს გვერდზე ძალაგარია ამ ძალიან დიდ ხანდაჭერას უგრძნობ გიორგისგან და ალბათ ეგ არის ერთ-ერთი სტიმული იმისი რომ მე აუცილებლად ხვალ უკვე კარგად ვიქნები და სულ რო სიცხე მქონდეს 40 კასტილებით და ვიცი რა ქვია წვეთოვანით მივალთ ფინიშამდე ერთად. როცა მომდივარ ჯობ შეცლები ჯერშე. როცა მომდივარ ჯობ შეცლები ჯერშე. ქაბოდან მაგული ძალიან კარგი ხარ. ძალიან კარგი ხარ, მართლა უთბილესი, უკარგესი და ახლა მაგრე ვიჭიდავთ ერთადერთი რაზის მაგრე ვიჭიდავთ კარავში დარჩენაზე. თამაში წესია რომ ჩვენ უნდა ვიყოთ სულ კარავში, არ შეგვიძლია არანაირ სახლში. და ის რას ახლა ეს ჩაიც იმ შედეგია რომ ჩვენ ვიმუშავეთ და კიდე რომ ისეთი აღია რა. ძალიან კარგი ხარ, ძალიან. შენიერი და ახლა დარწმუნებული ვარ დილის უცაზე გამოვა და კიდე რაღაც ეს გამოგვიდა ეს გარდა. ასე რომ მადლობა ამ ოჯახს, მადლობა. აჭერას ის თავი? აა ის ანუ რომელს მაგო ფიქრი? მოიცა მივხვდი აი ამ ა აქ აქ არის, აქ არის. ან ან შესასვლელის თავი. გავშვენე, გავუშვი. მიდი.
რო გავიხადე ჯობია. გაიხადე და დაწექ. გამაძრე. ხვალტრუდნი დღე აქვს. წავედი. სხვადასხვა ოჯახებში სტუმრად მისული მოთამაშეებისთვის კარავში სასიამოვნო დილა გათენდა. ისინი საუზმისთვის ისევ შეასრულებენ სამუშაოებს და შემდეგ გზას გააგრძელებენ. წინ მათ დაძაბული დღეები. ისა დაუგდია რა. ჩემი ლამაზი ბუტები და ჭუჭყიანი. მე ფიშო. ფიშო მოიაკა ფიშო. ფიშო. მოიჭი მოიაკა. მომიდა. თაკო. ხო. ადგა. ყურე მალე იქ მოდელებს. ეს ხო ამიწგავდეთ ხო? ეხა ჭურჭელი დარეცხოს? ჭურჭელი დავრეც. მერე ეს გადმოგავოს. და მერე ზღაპარი წამიკითხოს. მე მგონი მოვიწყე ცხოვრება რა. ამიტომ შეიძლება სახლი ორი ლამაზი ქალბატონი. დაგიხმარო ეხა მე რამენაირად. დაგიჭერ მაინც. ყველაზე უაზრო ადგილს მივადგე. აშლიარ. აკეთე ხეზე გადავა. არა მაგარად გოს დაუძგავს კარავი. ნიკოლაი. აღზდექი. გათენდა. მოსაგები გვაქვს. ო, ხისტოტი არის მაგაც საოცარ ადგილს. რა წამოვეგოს. მომესწი დავიჭერან რა. აუ, გარ მოკლავინ მე. სასენიერე რა. ჰმ? ეს მიშლის ხელს, საშინ. ცივა, ცივა, ცივა. ბურთი, ბურთი. მოდი ფეხბურთი ვითამაშ. გოგო დავაყენოთ კარებში. მოდი. მაშინ გვათხოვე რა. მე ვარ არჩევანი. რო არ არადა. შეხარ არადანი? შე რა ქვია? დათო. დათო. შენ არ გინდა? მოდი რა. კაი, 2-3-ზე ვიყოთ. მე ვავაგებ და ისთამაშობს ბურთს და მე რეითყვის ყველაფერი მე გავაკეთე. დილაშობისა. როგორ მოიშენეთ? გადასარევაც. ძალიან მაგრად. ო, ვაც цвет. ქუდით მინდა? ქუდით ხო? ბედო. ანუ არ დაისვარო. მომა. ვარ მე შვილებო. შენ არ გადმოყიდოდე. მე. Всё. Кауши. Кауш, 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 кауш. Вообще кауш. Всё. О. Яха. Карги, а мы кайгу гола. Сори, ერთ ხა ჩამარტო. Ага, поняла. Ой, мама, писи ещё. Хор нервило. Целим чвени, бля. Моча. Ну, поча. ჰა, სადარ ნიკოლოზი. უსაქმურობ გონება. ნიკა! შეხედე რა რძეა. ნახე რა მოვიწველე. შენ მოიწველე? დაგასხან თავზე. დამპალო არა ხა, შენ არ ფსღირსი ნახო ამდის, შენი არ იქნება. არ დაალემნო თამაში ჩაი. გამოატანი. ძალიან კარგად ჩატარდა ეს თამაში. წავაგეთ, მაგრამ კარგად ვიხალისით. ეს იყო რეპორტაჟი ქედნებიდან. ქედლებიდან. ნიკო, ჩვენ თუ ასე გავაგრძელეთ, კარგად გავსვით. მე წონაში მომატებული ვარ, ახლა უკვე არის. კარგად გავსვით. ყველა ხდება მეტრეჟებს უგდები. 1 2 3 4 3 4 5 6 7 8 რა ცოდნია თაკოს ეხა ერთად 6 7 რა ხომ ესე მოძრობა 1 3 4 5 7 რა ხა წავედი დიდი მადლობა შეგიწიროთ ღმერთმა მადლობა დიდი აი ხარ არის მადლობა დიმადობა კარგად იყავით და უღმესი მადლობა უმას მასპინძლობისთვის დიდი მადლობა რომ
შეგვაფასოთ ეს. დიდი სიამოვნებით. გესტუმრეთ, კიდე მობძანდით. ზაფხულობით უშუქეთესია. ჩუვაკურად გადავიღოთ, ეგ როგორ არის? ჩუვაკური როგორი არ ვიცი. რაღაც ხელები და როგორ? რაღაც მითხარით და გადავდგეთ. აი ჩავიკუზოთ გინდა. ესე. спасибо, брат. დაარტყი. ძმაო. ჩასიამოვნოა. თან რაღაც უცნაური ფოტოს გადაღება იყო ახლა, რაღაც შემომთავაზდა რომ მოდიო ესა. ჩუვაკურად გადავიღოთ ფოტო. თავიდან ვერ მივხვდი, მე ამიხსნა. მე ცოტა უცნაური ფრაზით ამიხსნა. ну могут მივხვდი აუნდოდა რა და შეგეცადე ეგრე გამეკეთები ამდენად გამომივიდა არ ვიცი. კაია, ძალიან ბევრ რაღაც ახალს ხვდები აქ რა. მე ეგეთ რაღაცები მაგრამ მომწონს მასაზრდოებს ეგეთ რაღაცები ესთეტიკურად. ჩემო ხალიანო გოგო, აქ მარტო კი არა, ბეშუმშიც ნესტრული. მე კი აბატებში მადლობა, ნახვამდი, კარგად იყავი. აუ როგორ საყვარელი ხალხია რა. ეს არის შენ ფოტოა და. ნახვამდი. მოკითხო ყველას. ასე დასრულდა უჩვეულო და საინტერესო დღე. თამაში ისევ ჩვეულ რიტმს უბრუნდება. მონაწილეების შემდეგი თამაშისკენ გაემართება. გიორგი საყვარელო თელი ხამე ვიყავი ძაათ სუტეთ რატომ მიდიხარ ასე ძანდი რა შეგეშინა არა ძმაო შეგეშინა აგრავა ბიჭო გამა გაიტინა მოგი ჩერო თაკო მოგი ამე და გასლი რა კუჭის მონა გახდა ეს ნახე რა Thank you.